Kakhetchi gruzelozebs kulpekhapirutqis shemotsvebam imdinareobs. Sisklis ageba da gamokleva regionshi arsebuli sakhandlis gajansagebis miznit xteba. Regionshi doyes gomarobis zakhlobits qaqse 10000 samde agebuli. Ekha da vitsats uragas ori qira arari da masivurat migis es samushau. Chven videbs is qordaris gulyanis laboratoriashi. 10000 samde qaqs mikhe gadagzanelis sisklis on pasuxi es qirashi qalobere tamdeni da pasus. Როგორც რუსეთის ეროვნული სააგენტოს კახეთის რეგიონული სამართლოს უფროსი განმარტავს, წინაზლებში არ ყოფილა შემთხვევა, რომ სახელმწიფოს გლეხისთვის ზარალი აენაზაურებინოს. Აუცილებლად გაითვალისწინებს სახელმწიფო ამ გლეხის ზარალს, მუშაობს მაგ საქმეზე სამსახურში. სისხლის გამოკვლევის პარალელურად რუსეთის ეროვნული სააგენტო აწარმოებს ცხოველების და ყურანიშნების დათაგვას. დაავადების პრევენციის მიზნით უახლოეს მომავალში დაიგეგმება ცხოველებში ბრუსელოზის პროფილაქტიკური ვაქცინაცია. აღნიშნული ღონისძიებები მოსახლეობისთვის უფასოა.